მოგესალმებით ძვირფასო გაბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. რუსთავი ორი წარმოგიდგენთ ყველაზე სახალხო, ყველაზე სახალისო შოუს გააცინე და მოიგე. აპლოდისმენტები ამ დროს რას ასიამოვნოა. მოკლედ თუ გაქვთ სურვილი რომ აი ამ არაჩვეულებრივ სცენაზე მოხვდეთ და გააცნოთ ჩვენი პატივცემული ჟიური ამისთვის, ერთადერთი გზა არსებობს, უნდა დარეკოთ ეკრანზე მეთითებულ ტელეფონის ნომერზე. ახლა კი დავიწყოთ ჩვენი გადაცემა. მივესალმოთ პატივცემულ ჟიურის, ქალბატონი თათია სულუაშვილი და ნიკოლო ზარაბიძე. როგორ ახარ ვახტანგი? გამარჯობა ბატონო ნიკოლო. გამარჯობა. მოგეკურათ რომ მივესალმოთ თათიას აქეთ. კი. მაგრამ სად არის თათია? აქ არის. აქ არის? კი. აბა? გამარჯობა თათიაო, გამარჯობა მიესალმე. გამარჯობა თათია. ხო გამხდარია? მე თუ ის? თათიაზე გეუბნები. აღარ ჩანს ფაქტიურად? არა, ზოგადად გეუბნები. ანუ აქ არის თათია. კი. კი ბატონო, თათია თუ აქ არის და შენც აქ ხედა, მაშინ დაიკავოთ ადგილები და დავიწყოთ გადაცემა. აბა, დაიკავოთ ბატონო თათია. რაღაცა შეასაქმე და მე ვერ გავიგე მე მგონი. კარგი, ახლა მოდი ავხადოთ ყველაფერს ფარ და რა ხდება? რაღაცა სიურპრიზია მე მგონი ეს და ვერ ხვდები. არაფერი, სად არის თათია ვერ ხედავ მე. აქ არია. ხედავ ძვირფასო მეგობრებო, თათია ეს თქვენ. აქ უკვე შეშია პრობლემა ბატონო ვახტანგ. ხო ხედავ რა წილი სასურველია. ეს ვიცოდი რომ დეკორაცია ისე და მაგრამ კარგი, თათია შენს გეყოფ ახლა მაიმუნება გამოჩიტი, მიდი. მიდი. გამოჩიტი. ვა, ნიკოლოზ, მალოდეს, როგორი ესეთი რაღაც საოცარი სერიოზული კურსი გავიარე ილუზიონის. გაგიდაცა ილუზიამ, ესე იგი ილუზიები. დიახ, ილუზიონისტობამ. ილუზიონისტობამ და მთელი აგვისტო მაგას მიუძღვენი და კი ხედავთ შედეგს. მე მგონი არ არის ცუდი. ძალიან კარგი. სანამ თამაში დავიწყებთ, ერთი კარგი ძველი ტრადიცია გვაქვს. შევიხედოთ სეიფში რა ხდება. არის თანხა, არ არის. აი! სხვათა შორის შეიცვალა, ხო იცით ჩვენთან წესები. ხო, როგორია? ლარის ნაცვლად მონღოლური ტუგრიკები იქნება. ძალიან სასიამოვნო ეს, რა თქმა უნდა, გაუხარდება ჩვენს 400 მილიონი ტუგრიკი შეგიძლიათ მოიგოთ ჩვენთან, რა ჩვენ ფულზე უდრის 1000 ლარს. კი ბატონო, აქ ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის პარტნიორია ნატურალური მატრასების ხაზი პანცილიონისგან სრული ორთოპედიული ეფექტით. აპლოდისმენტები მეგობრებო და აქვე ისე მეგობრებო ჩვენი გადაცემის პარტნიორია არსიკოლა. აპლოდისმენტები რა თქმა უნდა, არსიკოლას გრანდიოზული გათამაშება კლავაც გრძელდება. მინდა გითხრათ რომ ორი ბინა უკვე გათამაშდა მეგობრებო, მაგრამ პრიზები რომელიც არსიკოლამ დააწესა, კლავაც მოქმედია. ესენი აქ მეგობრებო 9 ტელევიზორი, 9 ჰოვერბორდი, 30 მობილური ტელეფონი და რაც თავარია, ერთი ბინა დარჩა თბილისში და ისიც რა თქმა უნდა და იმედი მაქვს რომ აი აქ ამ სცენაზე გათამაშდება. ამიტომ ასოები რომელიც ამოდის მის თავსახურში, არსიკოლას თავსახურში, არაფერი არ უნდა გადავყაროთ, ყველა უნდა შევინახოთ და ავაწყოთ შესაბამისი სიტყვა და მივიღებთ შესაბამის პრიზს. აქვე შეიძლება მოხდეს ადგილობრივი გათამაშებაც და ადგილზე მოვიგოთ ძალიან კარგი პრიზები. აი ესეთი კარგი რაღაცები აქვს არსიკოლას. დავიწყოთ ჩვენი გადაცემა მეგობრებო, ხო? დავიწყოთ. თუ ვართ მზად, აპლოდისმენტები კიდევ ერთი ჩვენ მეგობრებო და მივესალმოთ პანცილიონის ოთახიდან მოემართება რაჟდენ თევზაძე. გადაცემა მომწევდა ყველა სერია ნაყურები მაქვს გამოტოვების გარეშე. უმეტესობა არის ჩემი მოფიქრებული ან ჩემ თავს რაც გადახდა, ან ჩემს მეგობრებს და ნაცნობებს რაც გადახდა. არის თითოეული პოლიტიკურიც. ჩემი აზრით მოვიგებთ ალბათ 200 ლარს მოიგებთ. გამარჯობა. იორა ხალხი. რაღაც ქვეყნახე დაწირა მამკლა. რა დანიშნულება ბოთლზე გავაგები და თავიდანვე. იგი ბოთლია. ძალიან ცუდად გაგდა. ბოთლია. ბოთლი რო არ და ვიტო ხუმრობები მოვიტანე ბოთლით. საინტერესო. ოპერატორს რო გითხე რა წამოვიღო მეთქი, რო დამირეკა ხუმრობებიო და უცვადებიან და რით წამოვიღო მეთქი და რავი რითაც გინდა წამოვიღო და უცვად მეჭირა ბოთლი ხელში. ლევის ვერ ყავდი. მეთქი ბოთლი წავიღე მეთქი და წამოვიღე ბოთლი. თქვენ საიდან მზადდებით? სტურებიდან. ძალიან უცნაურად ვერ ყავთ ხოლმე ლეიბებს, მანდ. მანქანის პატრა ლეიბი იყო. მაშინ კი კაცო. კარგი, სურები. ეს განათლება რა გიწერიათ? სატაქსო უმაღლესი. ხო, სატაქსო, ცალ დიპლომიანი. ანუ ერთი დიპლომი. აი ერთი ნუ თქვენ ვერ ეწევით ჯერ იმ ტაქსისტებს ზორორი აქვს და
თლას სტანდარტებს ვერ აღვაყოფილებ, მაგრამ არა უშავს. ინდური სერიალებს რა სერჩი? გიყვარს. გასლაპარაკო, მე თუ არ უყურე ხედავთ ისე. მაღაზია. მაგიჭამ ფურს. რას ლაპარაკობ? საერთოდ კარგია, მოკლე სერიალები მიყვარს. სტუმრად ასვლა რატო არ გიყვარს? არ მიყვარს? აუ ცერემონიალებს რა გამარჯობა, როგორ ხარ, კარგად. არ მიესალმო შენც მერე და ანუ ხალხი ეზიზღება პირდაპირ ეძახის ადამიანს. არა მისაბება ეზიზღება. მაშინ რაკენ იცი ჯერ წინა დღეს მიდი, ყველა ნახე და მე მეორე დღეს რომ ხარ აღარ დაგჭირდება და პირდაპირ მაგიდას მივსხდებით. კარგი, კითხავი თუ აღარ გვაქვს შემდეგ. კარგი, რა ვიცი, მე წარმოვიდგინე მინდა გისურვოთ, ჩემო კარგო და რა ვიცი, შეგვიძლია დავიწყოთ. ერთ წუთი. წესები ხომ არ გაგახსენე? არა, ვიცი, რა თქმა უნდა. ახლა უკვე ჩვენი პარტნიორისგან სცენა თუ გამწვანდება ამის შესახებ თუ იცი, თუ გახსოვს, რა ხდება ამ შემთხვევაში? არა. ამას შეასაქმე. ესე იგი მოკლედ, ჩემო კარგო, ჩვენი პარტნიორი აძლევს შანსს მონაწილეს რომ თამაში გააგრძელოს ან შეწყვიტოს იმ თანხაზე, რა თანხაც აქვს. ანუ სცენა დროის ამოწურვის შემდეგ გაწითლების ნაცვლად თუ გამწვანდა, შენ შეგიძლია გააგრძელო თამაში, ან მიიღო ის თანხა, რომელიც გაქვს მოგებული, ან არ გაქვს თანხა მოგებული, მაგრამ შანსი არ არის თანხა რო არ ქონდეს რაღაც მაინც მაგ დროისთვის მოგებული. ამიტომ ესეთ გემრიელ შანსს გაძლევს ჩვენი პარტნიორი. ეს არ იცოდი. არა, ეგ არა. ძალიან ცუდი, მაგრამ ნუ თუ დაგავიწყდება შეგახსენებ ხო პერიოდულად. აი. კი ბატონო. რაჟდენ. დიახ. შესავალი გაქვს. შესავალი არა, ერთი საქმე მაქვს იმდანაც. უყურე, ეგ წაიგეთ ახლა ჩუმად. ან კი მითხარი ან არა. მომჩუმად. რა გვაინტერესებს რა სიტყვის ვახო. არ დათანხმდ, ხო? კი ბატონო. კი, აი, რა შენაღოს. ვა. მომეცახო მე წავიკითხო. აბა ჩვენას აი, აბა მე რას გეცე? ჩემი აზრი არ გაინტერესებს. კარგი, მე მზად ვარ ყველანაირად. დავიწყოთ ესე იგი თამაში. ავიწყოთ. ყურადღებით მეგობრებო, ვიწყებთ თამაშს. თქვენი მობილიზაცია, ჟიურის მობილიზაცია და რა თქმა უნდა 3, 2, 1. ხო, ესე იგი 23 საუკუნე. ხო და ადამიანები გადაშენდა, ამოწყდნენ. ხო და დარჩენილა რობოტები, გამრავლდა რობოტები. ხო და რობოტი მშობიარობს, დედალი რობოტი. ადგია ისა გენეკოლოგი თავზე და აძალებს რა. ნუ თავს ახლა დედალი, მაგრამ ვერ შობა. დააკრავენ ბორბალზე და დააბზრიალებენ, მაგრამ ცენტრიდანული ძალები გადახმარებოდა და გამოეტყორს და პატარა რობოტი. ვერ გამოეტყორს ამანას და მე მეიტანა მან ბარგალგა მეეშალა რობოტს. და გაახერხა და იწყო ხერხვა. ყრის აი დედალი რობოტი იმას რა ქვია, ნაპერწკლებს ყრის არ იქნა, არ დაადგა საშველი. არ მიშველა ესე იგი რობოტმა. აი. ეხლა ნიკა გვარამიას მისდევს. ნიკა გაეცინა. თუ თათიას გაეცინა და მე ნიკა. თათიას ანუ გაეცინა. ეს საკეისროს იკვეთებდა ო, რა. საკეისრო. მერე როგორ ჩაია? მე გეთქვა, ვაი და არ ვიყვა გათვისნობიერებული, მაგაში ხო მაგას დავამთავრებ. გაყარა ნაპერწკლებიო და 50 ლარი ნაპერწკლები. 50 ლარი აქვს ბატონ რაჟდენს. ბატონო რაჟდენ. ტრადიციული კითხვა, ვაგრძელებ თამაშს. ვაგრძელებ თამაშს, ძალიან კარგი. მე მგონი ჯერჯერობით კარგად ვედიხარ, არ გჭირდება რაღაცა დამატებითი. რა კარგად არა. თუ რაღაცა მანიშნე, მე არა მაქვს როლი. ხო. 3, ყურადღებით მეგობრებო, 2, 1. ესე იგი ნიკა გვარამიას მისდევს ივანიშვილი. ხო და ნიკა გვარამიას ზის იმაზე რა ქვია, ნიკარა ციქორატო ისა ციქარაზე. ზის ციქარაზე და მიტრიხინობს ციქარათა და მოსდევს ივანიშვილი, და ვერ ეწევა და სადაც არ უნდა ეწიოს და იმას რა ქვია, გვარამია გადააგდებს იმას, რა გვარია თბილისის მერი კაცო, ნარმანიას. გადააგდებს და ამოვა კორპუსები, აღმოცენება შეასკდება ის ივანიშვილი ამ კორპუსებს ერთს მეორეს ნუ გაარღვევს ისევე. მოსდევს კიდე ეწევა და თითქმის დაეწია და ამეიღებს ჯიბიდან ის რა ქვია, გვარამია რა გვარია ის კაცო, პარლამენტის თავმჯდომარე რა გვარია. ხო, კობახიძე. გადააგდებს კობახიძეს და აღმოცენდება დიდი ტყე, ესე იგი მოარღვევს ტყეს, რა ქვია, ივანიშვილი როგორც იქნა გამოაღწევს, ეწევა კიდე და დაწევის მომენტში ამეიღებს და გადააგდებს კალაძეს. ხო და კალაძეს დიდუჩები ხო აქვს, მაგრამ არ შველის მაგივე, ხო? ხო ხარ ეხლა გირტყა ეს ბოთლი თავში. ხო ხარ ეს ხუმრობები გირტყა თავში. არ გაეცინათ, არ უშველა, არც ბოთლის რტყმამ. რატომ მომაკლევინეთ? აპლოდისმენტები მაინც დაუკრა, თავია გახეთქილი გას. იცი რა, დავაგვიანეთ, მე მგონი მაგ ბოთლს ჩაკვა თავში. დავაგვიანეთ.
მაგრამ ესე ძლიერი როგორც თხოვე ესე ძლიერი თქო იყო მაინც. ეგ იყო რაც. კი ბატონო, დროში ვერ ჩაეტიე, ჩემო კარგო. არც ჩვენმა პარტნიორმა, პანსილიონმა მოგცა შანსი, მაგრამ გასაჩუქრებს. აი ესეთი არაჩვეულებრივი ფასდაკლების ბარათით გადმოგცემს რა თქმა უნდა და ასევე არსიკოლა უნდა გამოვაღო არსიკოლას მაცივარი როგორ მომენატრა ეს პროცედურა ავირჩიო ერთი ბოთლი და შენთან ერთად გავხსნა და გავიგო თუ რა ასობგერა ამოვიდა თავსახურში. აბა ნახოთ რა ასობგერა ამოვიდა. ასობგერა არაჩვეულებრივია მაგრამ ამოვიდა რა უკრა ესე იგი მობილური ტელეფონი შეგიძლია აწყოს და ტელევიზორი ეს ცივი გემრიელი კარგად იყავი გაგრძელდება. წარმატებებს გისურვებთ. გავაცილოთ აპლოდისმენტებით მეგობარი რაჟდენი და ჩვენ კიდე გავაგრძელოთ ჩვენი გადაცემა და შემდეგი მონაწილე რომელიც პანსილიონის ოთახში ემზადება ეს არის ჯონი სტურუა. კი ხანდახან უყურებ ესა შევესწრებ ტელევიზორთან უყურებ ხოლმე. შევსვლიდი ერთ რაუნდს ან ორ რაუნდს დავამატებდი კიდე როგორც ესეთი ანგაზღაურებას. 400 ლარი საკმარისი იქნება. 1000 უკეთესია, მაგრამ 400 თუ იქნება, კარგია. Hello. Johnny, are you? Okay. ხედავ, საცხოვრობ ადგილი საქართველოს თბილისი, გდანის ემირატები. გდანის ემირატები. გაერთიანებული. ძალიან კარგი საემიროების სტატუსი როდის მიენიჭა არ გამიგია მაგრამ კარგია. საცავლობთ. თუ არ სწავლობთ? კი, ვსწავლობ. ებეში. ისე. მე ნუ გწვენია, კაცო გავხილ. არ წინაზე ზეპეში ვსწავლობდი და. ცოდვა გამხელილი ჯობიაო. პოლიტიკაში არ არერევი ძალიან. არ უყვარს. მივესალმები. დავანები თავი. საძულვილი საქმიანობა ზოოპარკის გალიების მწმენდა იყო შიგნიდან. ხო ახლა ლომის გალია როგორი გასაწვენდია. შენეგად. კაი შიგნიდან. კარგით, რა მოგვიმზადეთ დღეისათვის? სხარტულები, ბიატლონები. ბიატლონები ეგრეთ წოდებული. სხარტულები. კი ბატონო. ამ სხარტულების დიდი გამოცდილება აქვს ჩვენს გადაცემას და იმედია ცოტა განსხვავებული იქნება რომ ისეთი ვიმედებ. რაღაც სასიამოვნო სასაცილო. რა სიტყვით ხალოდან თათია? კარგია ეს. კარგია, კაცო, ჯონი. წამოყარი ბიატლონები უმრობები გაქვს. უმრობები მაქვს. ერთი წუთით გაჩერდით მეგობრებო, ახლა მე უნდა გავესაუბრო ადამიანებს. მზად ხარ ყველაფრისთვის წესები ვიცით? წესები, კანონები. მზადყოფნა არის, რა თქმა უნდა, ყველაფრის მიმართ და ერთი კარგი აპლოდისმენტებს მე მოგიძღვნე შენ და დავიწყოთ. არის. მადლობა მეგობრებო. 3 2 1 ბავშვს, რომელსაც ხელში ბრიტვა ეჭირა, მასწავლებელს დააჯერა, რომ დიდგორის ბრძოლა 752 წელს მოხდა. მასწავლებელს, რომელსაც ცუდი მხედველობა ჰქონდა, 15 წუთიანი ლაპარაკის შემდეგ მიხვდა, რომ კორიდორში იდგა. მთელი კლასის დაჟინებული თხოვნით თამუნა ვარშალომიძე მასწავლებელმა დაფასთან გაიძახა. ინგლისურის და რუსულის მასწავლებლები დათვრნენ და გერმანულის მასწავლებელი ცემეს. თერჯოლის სკოლაში ბავშვი გაკვეთილის არცოდნის გამო კუთხეში დააყენეს და თან გაალესინეს. წარმოვიდგინე რომ ეს ნიკოლოზ არაბიძეა იმ დროს დააყენეს კუთხეში. ნუ ერთ-ერთი გაკვეთილის არცოდნი. ესე ძალიან ნიჭიერი მოწაფე იყო. ფანტაშოროს ნიკოლოზ თერჯოლის ერთ-ერთ სკოლაში, მე ვიცი. მაგრამ ერთი გაკვეთილი არ იცოდა და გაალესინეს. ვის არ გაულეს? 50 ლარი გაქვს? ვაგრძელებ. კი ბატონო. აპლოდისმენტები მეგობრებო თამაშს აგზელებს. 3 2 1 მე-12 საუკუნეში ისტორიის მასწავლებელი გაკვეთილს ფანჯარასთან ხსნიდა. მეტისმეტად დაბალი სიმაღლის მქონე მესამე ხალი მტრედებთან ხშირ კამარჩია. უკმაყოფილო ქალი ღამით შიხში მიდიოდა და კმაყოფილი დარჩა. მაშველს, რომელსაც ბავშვის გონება ჰქონდა, კაცი ვერ გადაარჩინა, მაგრამ ტივტივამდე გავიდა. მაშველი აზარში შევიდა და დელფინი გადაარჩინა. სომეხი გარიკამ ლიმონათი დიდგორის ბრძოლაში ჩამოატარა. ვახობი ჭიკაშვილი პიეს მობილით დადის. საჩხერელს აღდგომების დღესასწაული არ აქვს, ცოცხალია ის კაცი ჯერ კიდე. სოფლის ბუღალტერი მხოლოდ ქათმებს ითვლის.
ზაზაფაჩულია სამქულიანებთან დამტენს ტენის. ნახალუკაში ბოლოზარზე ბავშვ მაიკა დააწერეს. კაცი რომელიც ციხეში 20 წელი იყო უნდა გენახათ რას გავს. ცალფეხა გოგოს დაბადების დღეზე ბაფთიანი დანგრატია ჩუქეს. იამაიკაში მიკროსაფინანსობის არ გადახდის გამო წყალს გიშრობენ. გამოელია ხომორობები. ვახობიჭიკაშვილი რატო არის PS მობილით? წეხან ჩამიარე მაგონქანით. გადაღებიდან მოვდიოდი. უკან თათია კი არა, სხვა ადამიანებიც ისხდნენ. კარგი. სამწუხარო დრო ამოიწურა და 50 ლარი რომელიც ჰქონდა მოგებული 50 ლარი 50 ლარს ვერ გატან. ეს სამწუხაროა, მაგრამ მე გატან 5 მილიონი ჩვენი პარტნიორისგან ფაზაკლების ვაუჩერს, ჩემო მეგობარო, ეკოლოგიურად სუფთა ჰიპოალერგიული მატრასები, ლატექსირებული ქოქოსის ქერქით და მახსოვრობის ეფექტით. ასევე არსიკოლა, რომელიც უნდა გამოვაღო მაცივარი და მოგცე. ერთი ბოთლი შენთან ერთად გავხსნა და გავიგოთ თავსახურში თუ რა პრიზი ან რა ასო ამოგივიდა. მოიცავ, ნახოთ. მე კარგი ხელი მაქვს ამბობენ მეგობრები. მოიცა. ასო მგერა მეგობრებო. ბენა არ გამოდის. ბენა დაემშვიდობა, მაგრამ ტელევიზორი გამოდის. კარგად იყავი, ჯონი გავაცულა, ჯონი. აპლოდისმენტები, მეგობრებო, ჩვენი 29-ად გავაგზავნოთ ჩვენი თამაში. ვერ დავიწყეთ, ჯერ ისე კარგად. ჯერ ვერ გავხურდით ნიკოლას, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, ქალბატონი ლამარა პაპიტაშვილი გაგვახურებს, რომელიც 5 მილიონის ოთახიდან მოდის. უცქერი ტელევიზორს უყურებ და მომწონს ეს გააცინე და მოიგე. ძალიან კარგი ჟიურია. მე დიდი მადლობელი ვარ დასწრებში. ჩემი დაწერილი და ჩემი მოგონილი კი არ არის გადამხდარი თავზე. რა შეიძლება 400 ლარამდე ავწიო, რა ვიცი. მოგდადი სადაზალაბარა. გამარჯობა. ბატონო ლამარა, როგორ ბრძანდებით? კარგად გენაცვალეთ. თქვენ როგორ ბრძანდებით, როგორ გიკითხოთ? მადლობთ, კარგად. პატიჟოთ ახალწეს სოფელ კირბაში. რა ხდება ახალწა სოფელ კირბაში? ორი უნდა დავკლათ. ახალწეს არ დგომა. კარგი, გორი და ბრძანდებით, ხო? კი. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. საქმიანობა? ბუღალტერი ბრძანდებით, პროფესორი. ბუღალტერი. მუშაობდი ახალგაზრდობაში, ახლა დავუპირდი სახლში ვარ. საკმაოდ ისეთი ძალიან გამოცდილი ბუღალტერი ვარ. თან თქვენ იმ დროს მოგიწევდათ მუშაობა, ბუღალტერი იყო ნებისმიერი საწარმოს ხერხემალი. კი. ორჯერ რამდენია, რამდენსაც გვინდა იმას გამოვიყვანთ. ასეთი პროფესია ბუღალტერი, ძალიან კარგი. რომელიც ხოველთან ან ფრინველთან გაიგებებით თქვენს თავს. დიახ. ესე იგი, ესახლის ბრძანდებით ამ წუთში აღარ საქმიანობთ. რა მოგვიზადეთ დღეისათვის? ჩემი ხუმრობები, მოგონებები. კარგები, ავარჩიოთ. კარგები. 1-5-6 ცალი რომ ფული გაგატანოთ. ფული გაგატანოთ ისე რომ ქნათ. თუმცა კი ბატონო, კარგი, რა ვიცი, შეგვიძლია დავიწყოთ მე. შეგვიძლია დავიწყოთ, რა თქმა უნდა, ქალბატონ ლამარა. წესები ვიცით, რა თქმა უნდა. კი. ამის ახსნა აღარ მომიწევს. და მე ცოტა შესავალი გავაკეთოთ, ცოტა. შესავალი გავაკეთოთ, მანამდე ერთ კარგ აპლოდისმენტებს აი ესე ადამიანებისგან იგინათ. მოვდიოდი სოფლიდან მოვდიოდი, ერთი სურათი არის დიდი. ადიდებული კალაძესი, მერე ხოშტარიასი, რა ვიცი 1000 რაღაცა გამოვიარე, სულ ვიცინოთ. ხოშტარია რას იცინი ხარ მეთქი კალაძესი ვეუბნებოდი ხოლმე ჩემ გულში რა. ერთი კაცი მიზის გვერდზე და რაც იცინი ხარო და მე უთხარი კალაძე ხელს გვიქნებს და იცინის მეთქი. ალბათ დაგცინის მე უთხარი სადღაც მივდივარ მეთქი. არა, მეც იქით მოვდივარ თქვენსკენაო და სადა მეთქი და გააცინე და მოიგეში და ვეღარ წამოვიდა, გული გაუსდა და მოკვდა გზაზე. მორჩა. დრო ხوار ჩავთოთ. ჩათებ. ჩავთოთ დრო. ერთი მეზობელი მყავს, მოჭრილი აქვს. 5 თითიდან 2 თითი. მოჭრილი აქვს 2 თითი და გამოვიარე გზაზე და ნახე მეზობელი სახლი წინ დგას და შვილო დღეს რამდენი დალია მეთქი და 5 და ესა 5 კი არ არის 3-ია მე უთხარი 2 თითი გაქვს მოჭრილი მოვხარ.
ერთხელ კი არა და ერთი კვირის წინათ ბევრი მამყალით ჭამა. გავხდით ცუდად და ჩემ ქმარს ვეხვეწები. კისელი მომიტანე მეთქი, კისელი. და ამ ჭამის დროს ადამიანს კუჭი რაღაც უჩმახებს რა. ასე მე ამ შეგინებას როგორ გაპატიებ, შეგულობა. გამელება. არა, ჩაულებრივ 50 ლარი ქალბატონ ლამარას. მიულოცოთ მეგობრებო. ძალიან კარგი. უჩმახებზე ვართ გაჩერებული კუჭი. უჩმახებზე და ჩემ ქმარს ვეუბნები კისელი მომიტანე. ჯერ არა, დროში შეგვიძლია გავაგზავნოთ ეგ ყველაფერი. იქნება ისევ სულაც გაიხარდება. ანუ ვაგზელებ თამაშს. ხო, კი. ამის გარკვევა მინდოდა და მე მხოლოდ მეტი არაფერი ჩემი. კი ბატონო, თუ ვაგზელებ თამაშს ერთი კარგი აპლოდისმენტები და გავაგზავნოთ თამაში. ჩავთო დრო ესე იგი. კი. 3, 2, 1. კისელი მომიტანე თქო და კისელი რა კისელიო მე ვთხე მაგან გაიგო კისერიო კისელი კი არა კისელით შეცეცხ მოკიდებულო მეტი მიუგონა მოსდრომურმა მეუღლე თათიას კლავას გაეცინა და 100 ლარი გაქვს ქალბატონ ლამარა კისერი თათიას უკვე მწვადების სუნი მოზდის უკვე პირდაპირ აჰა თათიას უკვე მწვადების სუნი მოზდის პირდაპირ აჰა უკვე იქავზე ვარ უკვე იქავ არა როცა იქნება დაგწვა დავაი ჩართე ქალბატონ ლამარა ავაგზელო თამაში კი რა თქმა უნდა მაცემლი ჯიური მზად არის მე მგონი მოისმინოს ხუმრობების სხვა ესეთი ნატურალური ხუმრობების კასკადი კი ბატონო, მაგრამ მე ერთი რჩევა მინდა მოგცეთ. ნუ ამ შემთხვევაში თათიას გაეცინა, მაგრამ მოდი უფრო უკეთესი თუ კი რამე გაქვთ, უკეთესი ხუმრობები. ყველა უკეთესებია. რასაც წავიდე. გაჩუმენა, რაც არიცი. რაც არიცი, ნუ ერევი. გააგზავნეთ ქალბატონო ლამარა. ჩავთვალოთ, მე მაინც გირჩევ. ყურადღებით სიჩუმე დარბაზში მეგობრებო. ვაგზელებ თამაშს 3, 2, 1. ღორის მკოდავი დადიოდა ჩვენ სოფელში, ღორები ყვამს. დადიოდა და 6 ლარს იღებდა ღორის მკოდავი. ერთი საწყალი ქალი მივიდა და რა საკეთებო, რა ცოდაში ჩადიხარო, მოდი მე 10 მანეს მოგცემო და შენ დაანებე თავიო. გაუშვე ღორიო. ღამე კაცი მოკვდა. ღარიბი კაცი. მოდა არაკა. თათიას გაეცინა კლავას ქალბატონ ლამარა. უკვე თათია უკვე სუფრის თავში ძესოდა. ახლა მოგწია დაუტოვებზე, ნო? ამას არ გავაგზავნე. ეს ვითომ ახლა ჯობდა წინას. 200 ლარი აქვს ქალბატონ ლამარას მიულოცოთ. მიულოცოთ მეგობრებო აპლოდისმენტები. ეხლა უკეთესი ხუმრობები თუ არ გექნებათ, აღარ გამეცინება. გაგეცინება. ახლა გავაგზავნოთ? საერთოდ. ერთი წუთით გავაგზავნოთ თუ? კი. რა თქმა უნდა. აუცილებლად. 3, 2, 1 მეგობრებო. ცოლი ეძახის ქმარს. ბიჭო ეხლა რუსულად კლეი წებო ხო არის მომიტანეო ტუფლი გამერღაო ქმარი ეუბნება ეგრა უბედურობაო და ცოლი პასუხობს მან გაჩერდი თუ ცოდოს ნუიდება ერთხელ ქორწილისთვის მემზადებოდი ვიპრანჭებოდი რა ტონალური კრემი რო არის ესა წეღანას წამისვეს რა ვიცი უნდა ჩემ ქმარს დაუდია წებო რო ქორწილში არ წავიდესო წავისვი წებო წამისვია და ეს სახეს თუ გამეთხებნა ვერც წავიშალ ვერც ჩამიშხამდა ეს ქორწილი ქმარის ცოლს ეხვეწება მოდი სესხი გამოვიტანოთო ცოლმა გაიგო სექსიო და უკვირს რაღა დროს სექსიო 5 წლის ბავშვი დედას არ უჯერებდა და განწარებული ქმარს ეხვეწება მოდი დავაბა ცოტა ხნითო ქმარი პასუხობს ეს ხო ძაღლი არ არის მორჩა სამწუხაროდ ქალბატონ ლამარა დრო ამოიწურა. აი, რამეები მქონდა. არა უშავს. დრო ამოიწურა, მაგრამ არ არის ეს ყველაფერი. საქმე რომ ეს დამთავრდა ერთდროულად. ჩვენი პარტნიორი გალბოწებს ფასდაკლების ბარათს მეგობრებო. ასევე ჩვენი პარტნიორი არსიკოლა. არა უშავს. გადმოგცემთ მეორე ჯერაც კიდემ არსიკოლას ჩვენი მასწავლიდან და გავიგოთ თქვენთან ერთად იქნება საინტერესო პრიზი მოიგეთ. იქნება და. აბა ნახოთ. ნახეთ და თქვენ ამოგივიდეთ ასომგერა ანუ რას ნიშნავს შეგიძლიათ შეაგროვოთ დამსახურებისგან ტელევიზორის სიტყვა და არ გადააგდოთ შეინახეთ
უაგროვეთ ეს და 30 სექტემბრამდე კიდევ გაგვთ რომ თქვენ მოიგოთ კარგი პრიზები. დიდი მადლობა, კარგად გრძელდებოდეთ, წარმატებებს გისურვებთ. ხო შემიძლია რომ მოვიდე კიდევ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. დავაი, ჩაო. განმეორებით არ ვიცი, ამას პროდიუსერები გეტყვიან, გაბატონო ლამარა. კარგად გრძელდებოდეთ. ხალხია შენ გეიხარ. დაიცინეთ ხოლმე. დიდი მადლობა. გავაგზავნოთ ზოგადად ტელემაყურებლებო და შემდეგი პანცილიონის ოთახში იმყოფება ბატონი ნიკა თავშავაძე. იუსალე. უყურებ ხშირად და მომწონს სამია მისკარასა. შეცვლით არაფერს, უბრალოდ ყველაფერი ნორმალურია და კარგია, შეცვლით არაფერს. მონოლოგის სტილში მაქვს მაგალითად. ნუ ვეცდები ყოველნაირად თუ რომ ისინი. როგორი ხუმრობები გაქვს ნიკა? მონოლოგის სტილში მაქვს ხომ. მონოლოგის სტილში ხომ შეგენაცვალე გულშემატკივრები ბევრი გყავს. ჩვენს გულშემატკივრები. აბა შენიც იქნება 1 7 8 არის შენ მაინც წაიღო. 10 მაინც. 10 20 არა პრობლემა. რა პრობლემა? სტუდენტი, სწავლობ. თამფული გჭირდება. არ საქმიანო. ყველა დავიწყოთ ეგრევე. დავიწყოთ აბა ვიდე. ჯერ არა, მაგრამ ამასაუბრეთ ადამიანი. მიდი. ქათმის გატრუსო არ უყვარს. არა, ვაფშე. რატო? იყიდე გატრუსულები მიგასწავლე, კაი. სადაც იყიდება გატრუსულები. დავიწყოთ რა მონოლოგის სტილშია, გადამის მომზადებ. მიყვარს მონოლოგები. ნიკა. შესავალი ხო არა გვაქვს ნიკა? არაფერი. ძალიან კარგი. 3 2 1. კაროჩე მოგესალმებით რა, კარელი დანავა და კაროჩე მაგრამ მევასება იუმორ. გისმენთ, აბა გისმენთ, აბა. კაროჩე კარელი დანავა რა, ჩამოსული რა და აი მაგაი ვაფშე იტოქში აი მაგარი ისა გვაქვს რა კარელში ესეთ ღირსშესანიშნაობა რომ აი სხვადასხვა ქვეყნებში მაგალითად ევროპაში რა, ამერიკაში, ევროპის ქვეყნებში, ამერიკაში რაღაც რომ ჩაიქროლებე ხოლმე ფერარები და რაღაცა მაგრამ არ მევასება. სადაც ჩვენთანავე რომ წამოუწება ხოლმე ღრუბელი და დაკრავს იო. ოჰო მაგარი არის რა, ხოლა. კარელი დანავა რა და იუმორითა ვერ გაგაკვირვებთ რა, მაგრამ ხელს ავწევ მაგრათა. მოდი აბა გადავწყვეტ იმკოლოს. სანახელი გადაუწია ბატონ ნიკოლოს, სამოსობაში გაგეივა და მე გამარჯობა არ მქონდა, ჯერ დამთავრებული მოვარდა და მოგვასყვა და გამოგლიჯე 50. აბა 1000-ს თუ გადაუწევ ხელს. ცდი. მე ვერ გადამიწევ შვილო გენაცვალე. თუ კიდე მე და შედავლიც დავით რომ ხელს ვერ გადაუწევ. თათება მაგებინე, აი. კარგი, გავაგზავნოთ ხო? კი. თამაში 50 ლარი გაქვს. ხუმრობები გაქვს ჯერ წინ. კი ბატონო, ძალიან კარგი. მეგობრებო, მობილიზაცია ადამიანი კარელიდან არის ეხლა და 3 2 1. ეხლა გეტყვით ქარელში რა გვაქვს ყველაზე მაგარი, აი ვაფშე ყველაზე ძერსკი რა, აი უძერსკესი რა. გამარჯობათ მე ნიკა მქვია. კაროჩე 18 წლამდე თბილისში ვცხოვრობდი რა და მე ბიძა ჩემა ქარელში წამიყვანა. ქარელში ვაფშე ყველა სხვადასხვანაირად ლაპარაკობს რა, ზოგი გამოვა და ბიჭო ესაო რაღაცაო ესელა, მერე მეორე გამოვა ბიჭო რაღაცაო ესელა, მერე ვაფშე მესამე გამოხდება ხოლმე და ბიჭო რაღაცაო ესე ლაპარაკობს. მრავალფეროვნებაა დიდი. კაროჩე ერთხელა წავედი კლუბში რა და დავინახეთ მაგარი გოგო იყო რა და გავიფიქრე ტონირის ყუეტნი პიო შამპანსკი მეთქი და მივედი რა და გამარჯობა ნიკა ვარ მეთქი მე ეგრევე უთხარი რა. ხოდა ამ გოგოსთან რომ მივედი ეხლა რა და დავარტყი ხელი და მე უთხარი მეთქი რა შემომიტრიალდა რა იგი და არ გეგონოთ როცა გვაქვს უბრალოდ მისალმება გვაქვს ესეთი ქარელში რა. ნიკოლოს გაეცინა კლავაც და 100 ლარი აქვს მეორე ნიკოლოს. 100 ლარი გვაქვს ნიკა, ქარელიდან ხარ. 58 წამი იყო სხვათა შორის, როგორც მახსოვს, უკვე რაღაცა ბოლოსკენ ვიყავით. კარგი, ვაგზელებთ ამას. ერთი გადავავლეთ. აბა გადაავლეთ, გენო ცვალეთ, რა პრობლემა. მაინდა გადაავლე აბა. ბედიშილეს. ქარელი რომელზე გამოხედი? დილით 7-ის ნახევარი. აი, ხო მოფრინავდი. აი, გავაგზავნოთ. ვაგზავნეთ თამაშ მეგობრებო 3 2 1. კაროჩე იაპონიაში ჩავიდი, გავიხედე, გამოვიხედე, ქარელელი რათა ვარ მეთქი. მერე ამერიკაში ჩავედი, გავიხედე, გამოვიხედე, ქარელელი რათა ვარ მე და ხაშურში რო ჩავედი, ხო? ღმერთო, დიდი მადლობა, ღმერთო, ქარელელი რო ვარ, ღმერთო, დიდი მადლობა.
კაროჩი ამბობი რომ ქარელშიო განათლების დონე არის ძალიან დაბალიო. ნუ რას უკაცრავად მეგობრებო. მე მინდა მივმართო საქართველოს პრეზიდენტ ბატონ ედუარდ შევარდნაძეს. ძალიან მხოლოდ ბატონ ედუარდ მიხედეთ ამ საქმეს. სტრატეგიული გადახედვა იყო ხუმრობებზე და ნიკამ უკვე 200 ლარი მოიგო. მიულოცოთ მეგობრებო, მიულოცოთ. ეს 200 ლარი გაქვს. ერთიც უნდა გადაავლო. დავიწყოთ. აგძელებ. აგძელებს ნიკა თამაშს. მეგობრებო, აპლოდისმენტები ჭირდება ამ ყველას. ყურადღება 3 2 1 კაროჩი ქარელში გვაქვს ესეთი წესი რა, ვინც რასაც აკეთებს, იმის სახელს ვარქმევთ რა. აი მაგალითად ერთი ყავს ვაფშე არის და ყრალა დავარქვით რა. მეორე არის უსურტყავდა რა და უჩაკუნეგო ჩადავარტყი და ერთხელ ბირჟაზე გავედა და ეს ვაკეთებდი რა და იმის მერე ორი თვე ამას მიძახდი. კაროჩი ერთხელ გავხდი სუდათა და წავედი სასტრაფოში რა და კაკრას პაჟარ კომანდას შესვენება მოუწია და კლუბიც იმ დროს იღებოდა რა ხო და შევედი რა იტოქში და აი მაგარი გოგო გაიჩითა რა ძალიან ლამაზი იყო და ხო იცი ლამაზი გოგო რას გააკეთებ ყველაფერი შეუძლებელი შეგაძლებინეს და მივედი და რა ლამაზი ხარ შენ გენაცვალე მეთქი ხო და პოლოს რა მიდო და მე თქვა აქა ყველა მოდის იმისთვისა რომ ფული მოიგოს რა და მე ალბათ ვერაფერს ვერ მოვიგებ სულ არაფერი გავალ და ვიტყვი რომ ფული არა მაგ ქარელში ვეღარ მიდივარ მაგი დედავატინე რა გავაკეთო ხო 10 წამი გაქვს ამაგიერად ეს თქვი უკვე ხო ცხროლოდი მეთქი ის რა და კაროჩი აქედან ავარი ისა სამწუხაროდ ნიკა, სამწუხაროდ 200 ლარი ქონდა, რომელიც შეგეძლო შენ ეს თანხა. ძალიან ესე კარგად გამოგეყენებინა სხვადასხვა იმ მიზანმიმართულობით, რასაც ფიქრობდი. მაგრამ ჩვენი პარტნიორისგან 5 მილიონი გადმოგცემთ. ფასდაკლების ვაუჩერს, 5 მილიონი ჭკვიანი ავეჯი. ასევე ჩვენი პარტნიორი არსი კოლა გასაჩუქრებთ. ერთი ბოთლი არსი კოლა, ცივი არსი კოლით, რა თქმა უნდა და მე დარწმუნებული ვარ, რომ შეიძლება ადგილობრივი პრეზიდენტს გათამაშდეს, რაღაცა ისე უცხოდ მოიგეს, აი, ემაზე ხარ მოსული. ფეხზე, ხო, ნახო და. ლუ, ასომგერა ლუ, მეგობრებო, ძალიან კარგი. დიდი მადლობა. გავაცილოთ აპლოდისმენტების ნიკა და ჩვენ კი გავაგზავნოთ თამაში, მეგობრებო. აი, რატო არ შეწყვეტა ეხლა თამაში არ მოსის რა. შეიძლება კარგი, გავაგზავნოთ თამაში სხვათა შორის, მეგობრებო. დღეს ჩვენი სცენა 5 მილიონის შანსით არ გამწვანებულა. ჯერჯერობით არავის არ მოუგია, ხო ბატონო? ნახოთ თუ გამოიყენებს 5 მილიონი თავის შანსს. შემდეგ გამოსვეს პირდაპირ ვაჩუქო 200 ლარი და ესე არ არის ძვირფასო ნიკოლოს. ჩვენ წესების მიხედვით მოქმედებთ აქ ამ თამაშში. ასე რომ დაველოდოთ, გამოიყენებს თუ არა თავის შანსს. ჩვენი პარტნიორი. ჩვენ კი გავაგზავნოთ თამაში და 5 მილიონის ოთახში ელგუჯა ბერიძე ემზადება. გადაცემა არის შვედიერი. ცხოვრებისეული ყველაფერს ნახულობ. ყველაფერი მასალ გადაცემობს, წერ ლექსებს, ფელეტონებს, სატირა, იუმორი. თვითონ მე 45 წელი ხელმძღვანელობდი კულტურის სახლებს, სახალხო თეატრებს. არა მაქვს განსაზღვრული რა თანხას მოიგო. აგეხმარებით თუგინას, გამარჯობათ. ძალიან სასიამოვნოა რომ მოსალმებით რა თქმა უნდა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ბატონო. ცოტა შუაში მოიწით ბატონო ელგუჯა დადექით, გამარჯობათ. გამარჯობათ. 79 წლის ბრძანდებით. დიახ. ანუ 80 წელს მიტანებული და შეგვიძლია გამოიყურებით მიზანი. დიდი მადლობა. არ გეტყობათ. ბატონო ვახტანგ და ხალბატონო თათია, თქვენ ხوار გაესაუბრებოდი ძირითადად, იმიტომ რომ აქ წერია რომ თქვენი კოლეგა თეატრალური ინსტიტუტის დამთავრებული. სარეჟისორო. ძალიან სასიამოვნოა. ბატონო ელგუჯა, რამეში ხომ არ დამაკავებდით? რამე სპექტაკლში, კინოში რა განხრით ხართ? არა. არა. დიდი მადლობა, მე გავესაუბრო, ეს მაინტერესებდა. თქვენ რა განხრით რეჟისორი ბრძანდებით? რეჟისორი, კინორეჟისორი თუ თეატრალური? თეატრალური რეჟისორი.
თეატრის რეჟისორი. კი. ვამზადებდი მე თვითონ წერ პროგრამებს, აგით ბრიგადის პროგრამებს. ყავთ ესეთი მსახიობების ჯგუფი? ეხლა მე აღარ მოღვაწე. აღარ 60 წლის იუბილე გადავიხადეს ოპერის თეატრში 98 წელში. მის შემდეგ ცერაზე არ გამოიცვალა. დავით, დიდი 80 წლის იუბილე, 80 წლის იუბილე გადავიხადოთ ფილარმონიაში. გავავსოთ. შესავალ მისალმებას გავაკეთე. ისმეთ. ფილარმონია კი ბატონო. რინგი, ой! ზმოვიჯების მოყვარული მე ვარ ელგუჯაბერიძე 79 წლის ვარ კონკურსზე ვარ აქ შეჯიბზე თქვენ სიცილის ოსტატებო წამიგარით პაწახელი სატირაც მაქვს ფელეტონის 60 გულსადგენის და რინგი ой მარცხენათი ვიხედები მარჯვენა თვალი მიხურებს ოპერაცია მჭირდება იმედის თვალით გიყურებ თქვენზე არის ყველაფერი იცინეთ და იხითხითეთ თქვენ ბევრი არ დაგაგდება ჩემს მომავალზე იფიქრე და რინგი ბატონო ერგუჯა გადმოვალა ძალიან არასტრატეგიულად გათვალეთ უნდა ჩაგვერთოთ რომ როგორ იხალისეს ჩვენმა პატიცეულმა ჟიურისევრებმა ამ ყველაფერს თქვენ ეხლა 400 ლარი მინიმუმ გეკრებოდათ სალამას სიმღერას დაასრულებთ ეხლა ჩართოთ მოიცადეთ და ხანი არ ჩართო ერთოს არ ჩაგიქია თეგი აი შესავალიო თქვენ მითხარით უბრალოდ მე შესავალი მისალმება თქვა ხო და როდის უნდა ჩამერთოთ თქვენ თუ არ მეტყვით მე თქვენს garaში თქვენ ნებართვის garaში ვერ ჩავთავ დროს პატიცეულ აი მე დედა ვერც გამოვთა არ მე გამოვთა მაგრამ ჩართოთ ვერ ჩავთავ გავაგზავნოთ თამაში. ჩავთო ეხლა დრო პირდაპირ. თუ შესავალი გაქვთ კიდე. არა და დანარჩენებს ყველა შესავლები აქვს თავის. მაშინ თქვენ მანიშნეთ ბატონო გუჯო. ჭიჭიკიას და მიჭიკიას ფათერაკები. ბავშვობა. ჩავთო დრო. ჰა? ჩავთო დრო. არა დრო არ ჩართოთ. შესავალია ეს. სამხულის სასკოლო სამთვიენო არ დადეგებისას ჭიჭიკია და მიჭიკია მარტო ხელა ბებიასთან ერთად ატარებდნენ სოფელში, რომელსაც ერთადერთი მარჩენალი. ამავე დროს მოჩხუბარი თეთრკოპლებიანი ძროხა ჭრელა ყავდა, რომელიც არ იმდობდა არც დიდს და არც პატარას. წიხლავდა, რქელავდა და სხვა. ერთხელაც მორიგი წყემსობის დროს ბატონო გუჯა, თათიას ეცინება და ხო არ ჩავთო დრო. ჩართეთ, კი ბატონო. თათია გაი იმას ქენი ერთხელაც მორიგი წყემსობის დროს ჭრელა აღარ გამოჩნდა. საძევლად ბიჭიკია წავიდა. რომლებიც ძალიან მოშორებული იყვნენ ერთმანეთს, დინარის პირას გაღმა გამოგმა. და ერთმანეთს ყვირილით აგებინებდნენ ყველაფერს. ჭიჭია უძახის, ბიჭია ბიჭიკია რაქენი სტოპ, ბატონო გუჯა, გაეცინა, თათიას და 50 ლარი გაქვს. მიულოცოთ მეგობრებო. დაამთავრებთ ამ ისტორიას თუ ჩავთო კიდე დრო? დავამთავრებ ისტორიას თუ დამამთავრებ. ანუ არ ჩავთო დრო? არა, დრო არ ჩავთო. დრო ისე თქვენს ასიკეთოთ. ხო. ბიჭია! არა, სწორ დროს არ ჩავინებს. ახე დრო ხაოდა, კი. ჩართებ დრო, ჩართებ. ბიჭია, ნახე ჭრელა. არა, კი. არა, წაქცეული და იბერება. მე და იბეროს და იყვეს. მე ფეხები არ მომჭამოს ძირში.
ჭიჭია ახლა თვალებს მიპრაწავს. ნუ გაშინია გიპრაწოს. მე ფეხები არ მომჭამოს იჩი. ჭიჭია ახლა ბიჭო აღარ სუნთქავს. მაგი მომდარა და ისა იცი რა ქენი უელი მოხსენი ახლა უხელი და წამოიღე. აწი ვის რა ფეხებს მოჭამს მაგი. სამთელდა ფეხები. შემდეგი. მოვასწარით. რა მოვასწარით? ნიკას გაეცინა და 100 ლარი გაქვთ. მე-60 წამზე ზუსტად ბატონო ელგუჯა. გაგვიცინე? დამატებული დროც უკვე წასული ჩართულად ირთვება და კი, რა თქმა უნდა, ესე გამოყენებულია და არ ჩაგირთავთ, 1 წუთი გაქვთ ხოლო დრო. კი ბატონო. არა, შესავალს ვაკეთებ. კი ბატონო, შესავალი გააკეთეთ, მე უბრალოდ გითხარ თბილისის მეტრო ახალი გაშვებული იყო. გაჩვენდი ერთი შეერაიც. ჭიჭია და ბიჭიკია, პირველად გზავრობდნენ ვატარებლით. ვიქტორია ცხადებს, შემდეგი გაჩერება ღრმაღელე. რაღა ჩვენ ჩამოსვლაზე ადიდა, ეს ღელე. კამერები მაინც წამომეღო, სულ საერთოდ არ ვიცი. ჭიჭია, ნუ გაშინია, შენ ბიჭიკია, სასიკვდილოდ მემატები? ბიჭიკია, რა მოწყვიტა ადგილიდან. ბატონო ელგუჯა. დრო, როდის ჩავთო დრო? ერთი წუთი არ ვიცი. ძალიან დიდი შესავალი ეცინება. ეს მეტადერი, ეს შეზე მეტადერაგება. ამ დროს მატარებელი გაჩერდა. ადარი ბიჭო, აქ ღრმაღელე. ბეტონით გადაუხურეთ და ქვეშ გადის და ჩავირთეთ. ხო, რა ბეტონი დაუხარჯათ. ბიჭია, ახლა თურმე ქუთაისშიაც გახავთ მეტრო, მაგრამ მეტროზე ბევრად გრძელი იქნებაო. თავარია ბალახვი და ცენტრამდე მიიყვანო და მე ეზოებში ჩვენ თვითონ გავიყვანთო თეატრის ქვემოდანო. ვინ თქვა, მაგი ბიჭო, ჭიჭია, ვინ თქვა და გუგურია. დედო, დააგრეს ის უპატრონო გერმანელების პლანების აშენებულთიაც. ჩქარა ბიჭო, ჭიჭია, ჩქარა. სერამდე გათხრას დაიწყებ და უნდა მიუსრო, ჩქარა. ენა გეშლება, შენ ფეხი გვარა, ჩქარა. ფრინავ. ნიკას გაეცინა ბატონო ელგუჯა. 52 წამზე ნიკას გაეცინა და 200 ლარი გაქვს. შენი ერთი თანხა ბატონო ელგუჯა, ხო არ აიღები თანხა? არტისტული მონაცემები ჩადო. ხო არ შეწყვეტით თამაში. რავი, ჩემი რჩევა, იმიტომ რომ ცოტა გრძელი ისტორიები აქვს და ჩვენი ჟიურიც რაღაცნაირად მე შეუძროთავარ და ვერა ვარ. მესმის თქვენი. ხო არ შეწყვეტით თამაში. რავი, ჩემი რჩევა, როგორ გქნება თქვენ ბატონო? კი ბატონო და იგნებოდა. აპლოდისმენტები ბატონო ელგუჯას, აპლოდისმენტები რა თქმა უნდა და მე მაქვს 200 ლარი მოიგეთ. ადამიანს ხოთული 200 ლარი ბატონო ელგუჯა. შვენიერი გატკიცინებული 200 ლარი. ეს დღევანდელ გადაცემაში ერთადერთი ადამიანი ბრძანდებით, ვისაც თანხა მიაქვს. გაიხარეთ. აპლოდისმენტები შეიძლება იყოს დაუბრუნდეს. ქვენი პიკასოს ბიჭები არ მოარჩებოდა ხამდე. ენაცალ, პიცაც. აკვე გეტყვით ჩემ ბატონო ელგუჯა, რომ ჩვენი გადაცემის პარტნიორია ბელგიური ჭკვიანი დივნები პანცილიონისგან, ის გიცნობთ, თქვენ იმახსოვრებს თქვენ საყვარელ პოზიციებს და გიქმნით კომფორტს. პანცილიონი ნიშნავს ხარისხს. გადმოგცემთ ფასდაკლების ბარათს და რა თქმა უნდა გადმოგცემთ ასევე არსიკოლა ჩვენი პარტნიორი, რომელიც ათამაშებს ძალიან კარგ პრიზებს და ძალიან ბევრ პრიზებს, ამიტომ შეიძლება ერთ-ერთი პრიზის მფლობელიც თქვენ გახდეთ. ნუ ყოველ შემთხვევაში ერთი ასობღერა აუცილებლად ამოვა, რომელიც რაღაცა სიტყვასთან დაგვაკავშირებს. ასობღერა ანუ ბინა შეგიძლიათ შეაგროვოთ და თქვენ გახდეთ თბილისში
ბინის ფლობელი. თუ გიწყობთ ჯანმრთელობა ხელს ჰოვერბორდით ვისე იღოთ ქალაქებში არ არის პრობლემა შევაგროვოთ და მოვიღოთ ეს პრიზიც და ასევე ტელევიზორი შეგვიძლია შეხარჩიენ ბატონი მოვიღოთ მობილური ტელეფონი თამაშდება 30 წუთი. ესეთი კარგი პრიზებია. მოკლედ და კარგად ბრძანდებოდეთ და წარმატებებს გისურვებთ ცხოვრებაში. ერთადერთი ადამიანი რომელსაც თანხა მოვიღოთ დღევანდელ გადაცემაში დავაცნოთ აუდიტორიას. ხომ არ დაგეხმაროთ ბატონო გუჯა. კარგად ბრძანდებოდეთ, კარგად დიდი მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ. აი ესეთი გადაცემა გქონდა ზურბას ტელემაყურებლებო დღეს ჩვენ და პატივცემულ ჟიურის ვთხოვ შევაფასოთ დღევანდელი გადაცემა. მოდი დავიწყებ. მე კი ვიხალისე დღეს ძალიან გავერთე ბოლოს განსაკუთრებით, მაგრამ ვიტყოდი იმას, რომ მაინც კარგი ხუმრობების დეფიციტი იყო. მქონდა ანუ და თან რაც მინდა აუცილებლად აღვნიშნე ის არის რომ იქნებ ხუმრობები მაინც ვისწავლოთ რაღაცნაირად ან წაკითხვა ან იმიტომ რომ იწელება ძალიან და ამ დროს გადის დრო და ნუ მიდიან ისე თახის გარეშე. რა ვიცი, მეტი შეგიძლია შეცდა. კი ბატონო, მე არ შემიძლია არ დავეთანხმო თათიას, რომ დღეს ვისურვებდი პირველ გადაცემაში უკეთესი მონაწილეები, ანუ ხარისხი ხუმრობების უკეთესი ყოფილიყო და შესაბამისად ის ადამიანების, რომლებსაც არა მარტო თვითონ ჩვენს გული დაგვსდა, რომ რაღაც გარკვეული თანხით ვერ წავიდნენ ბოლო მონაწილის გარდა. აი მაგალითად ნიკუშაზე დამწყდა გული, რომ თავის დროზე არ შეწყვიტა თამაში და დაგვაკლდა შემდეგ მოგჩა დრო, რაც ბევრს პირიქით ემართება და დრო. კი ბატონო. ამიტომ ჩემი თხოვნა იქნება ჩვენი შემდეგ გადაცემაში, ვინც აპირებს მოსვლას, რომ გავითვალისწინოთ ყველაფერი ეს რჩევა, რომელსაც ვამბობთ უკვე რამდენიმე წელიწადია. კი ბატონო, უკეთესი ხუმრობები მოვიტანოთ. მოდით მობრძანდით, მოიგეთ თანხა და გაიხარეთ თქვენს და ჩვენს და ჩვენი ტელემაყურებელის თქვენი ხუმრობებით. ამ ყველაფერს გავადებს ბატონ ნიკოლოზ არაბეძის ბაგენი და თქვენ ზურბას ტელემაყურებლებო. დიდი მადლობა თქვენ, პატივცემულოს ხუმრობო, დიდი მადლობა თქვენ, პატივცემულო ჟიური და თქვენ რა თქმა უნდა. ზვირფასო ტელემაყურებლებო, ერთი კვირით გემშვიდობები.